Hello everyone, mo gesalme bit, da, ratkmaunda, itit vins varme, es varme, ratkmaunda itit miro, da ratkmaunda isit isitro, tkuen khartsad, arkhze miros channel, romelis tkueni arkhia, ubralut sakheli kuya, miros channel, tore tkueni arkhia, da zalyan gakharebulis var, megobrebo, tkuen vart ukve 536, khu da zalyan mikharia, imitoro, tkuen ese tempit vizrdebit. Da, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას და უპირველეს და პირველ და უპირველეს რიგში მივესალმებით ჩემ ყველაზე სასწაულ და საოცრება მეგობარს, უკვე თქვენს მეგობარსაც, ნინისა, ნინის, იმიტომ რომ ნინი ჩემთვის ყველაფერია, ძალიან სასწაული ადამიანია და ძალიან საოცარი ადამიანია. ასევე მივესალმები ვანო ზურაბაშვილის ოჯახს და შოთა გილიგაშვილის და ასევე ხათუნა შინჯიაშვილის ოჯახს და განსაკუთრებით განსაკუთრებით მივესალმები თომას და ლილეს, რომელიც ყველაზე პატარები არიან და ყველაზე საოცრები არიან და საოცარი ის არის. ასევე დიდი სიყვარულით მივესალმები დათუნას, ნელიკოს, თიკოს, ირაკლის, მარის, ძალიან ჩემთვის ყველაზე საყვარელი ხალხია, რა თქმა უნდა, ნინისთან ერთად ძალიან გახარებული ვარ და ყველა ჩემთვის საყვარლები ხართ, ვინც ჩემი ფოლოვერები ხართ. მოგესალმებით სულ ყველას, პირველ რიგში მოგესალმები ტიმ სანტიბანიეს, ანუ კოსტა ვაწაძე, მოგესალმები, ძალიან ჯიგარო ადამიანო და მართლა ძალიან ჯიგრები, ჯიგარი ხარ და ყველა ძალიან ჯიგარია. ასევე სტონი კორნეტ 040, ანუ გაგა ზიბზიბაძე, ძალიან მაგარი ადამიანი. თუ ცხოვრობ ბარში, ან თუ ხარ მთაში, ზეხუჯად 11-ს დაურგეთ მხარში, მოგესალმები, გიო. ძალიან გახარებული ვარ, მეგობრებო, და ძალიან სასწაულ ხასიათს ეძლევა. დღეს რა უნდა შემოგთავაზოთ, მეგობრებო, და რა თქმა უნდა მუკბანგი. ეზოს დათვალიერება. აბა, რა უნდა შემოგთავაზოთ? რაო? აჰა, რივიუ, რა თქმა უნდა, მეგობრებო, რივიუ უნდა შემოგთავაზოთ და დღეს მე წარმოგიდგენთ ძალიან მაგარ რაღაცას. ძალიან მაგარ რაღაცას, ყველას მოგესალმებით კიდე ერთხელ. და რა თქმა უნდა, თქვენ ეხლა ვერ ხედავთ თუ რას წარმოგიდგენთ. და ეს არის, მეგობრებო, აი ეს რემაქსის PB 218, ძალიან მაგარი power bank-ის განხილვა, მეგობრებო, და ძალიან მაგარი power bank-ის review გავხსნათ, რომელიც გეუცხოთაროს გამოვიწერე 1001 საჭირო ნივთიდან და დამიჯდა 92 ლარი, ვისაც აინტერესებს. 85 ლარი ის თვითონ პროდუქტი და მოტანაღის 7 ლარი, ნუ მოკლედ სადაც გინდათ იყოთ, მაგრამ თუ თბილისში ხართ 5 ლარი ემატება, თუ არა და 7 8 ლარი, მაგრამ მე 92 ლარი დამიჯდა. აი, მეგობრებო, აი ესეთი ძალიან, ნუ მოკლედ ამას მოყვა ჩვეულებრივად ინსტრუქცია, რომ მოკლედ დანარჩენი არაფერს არ მოყოლია. აჰა, დაწმუნდით, დაინახეთ. აი, მეგობრებო, და აი, მეგობრებო, თვითონ power bank-ი განვიხილოთ. ძალიან, აი, როგორც ხედავთ, ძალიან კარგია, ძალიან მაგარი. 10000 ამპერიანია ელემენტი, 209 გრამია წონაში და ისა მოდელი არის Remax RBB ისა 218. ძალიან მაგარი power bank-ია, მოგესა მინდა გითხრათ, და ძალიან მართლა მაგარი. ეს დაცულია, მეგობრებო, წყლის ზემოქმედებისგან, ანუ IP68 აქვს მგონი, როგორც გავიგე, ნუ მოკლედ. ასევე დაცულია, მეგობრებო, ზედმეტი დენისგან და ზედმეტი ანუ ნუ მოკლედ გადახურებისგან დაცულია, ზედმეტი დატვირთვისგან დაცულია. და ძალიან მაგარია ესეთი, თქვენ ხედავთ, აი ესეთი ლიანდაგებია, ანუ ლიანდაგია ესეთი, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ლიანდაგი არ არის და აი ეს არის, მეგობრებო, აი ეს ეხლავე აჰა, აი, მეგობრებო, რა თქმა უნდა, მას აქ ჩაშენებული სამი კაბელი, აი ეს არის lightning-ი,
ყურადღება მიაქციეთ ნინქს, მიაქციეთ ყურადღება, რა თქმა უნდა, ასევე Type-C და ასევე კიდე micro USB, რა თქმა უნდა, რაც ყველას ჭირდება და ყველა ესეთი სამი კაბელი. Ხოლო აქ რაც შეეხება მეგობრებო, აი აქ არის დამატებული gare USB დამტენი, ანუ მოკლედ თქვენ შეგიძლიათ დატენოთ ამით 4 მოწყობილობა ძალიან მაგრად და მეგობრებო ძალიან დიდი პლუსი ის არის რომ 22.5 ვატით ტენის და ვისაც რომელ დივაისაც აქვს თქვენსაც 22.5 ძალიან კარგად დატენის და ძალიან მაგრად დატენის და მეგობრებო მე მაქვს რა თქმა უნდა როგორც იცით და როგორც ყველა მიცის ნოუთათი პლუსი, ნოუთათი პლუსი ძალიან მაგარი და ეს ქარხნულ სატენზე უკეთ ტენის ძალიან კარგი რაღაცაა. აი მეგობრებო, აი ესე უნდა ჩავდოთ, აი როგორც ხედავთ, ცოტა უნდა გავწიოთ, აი ესე უნდა გავწიოთ და ჩავდოთ, აი ესე. აი ესე როგორც ხედავთ, ლიან დაგივით იფარება, აი. აი მეგობრებო, აი. აი როგორც ხედავთ, აი ესე უნდა ჩავდოთ, აი. აი როგორც ხედავთ, აი ესე დაიფარა და ეხლა ეს მეგობრებო აი მეგობრებო, ესე დაიფარა, ძალიან კარგია. ძალიან მაგარია მეგობრებო, მაგრამ ძალიან სასწაული power bank-ია, მინდა გითხრათ. აი აქ წერია მონაცემები, თუ წაიკითხავთ, რა თქმა უნდა, აი ახლო მოვიტან კამერას და უფრო აი მოვიტან კამერას კი არა, მოვიტან მოწყობილობას და უფრო კარგად დაინახავთ. ანუ მას აქ შეგიძლიათ რეალურად დატენოთ 4 მოწყობილობა, როგორც გითხარით. აი ამეებით შეგიძლია დატენოთ 3 მოწყობილობა, ხოლო აქედან შეგიძლია დატენოთ მე-4. აი აქედან, რა თქმა უნდა, გამავალი USB, ანუ ფლეშკის და ესენი კიდე micro USB და Lightning-ის პორტები თავისთავად და მეგობრებო. და გარდა იმისა, რომ ეს დაცულია IP68-ით და ასევე ზედმეტი დენისთან გადახურებისგან და გადმოხურებისგან, მეგობრებო. მეგობრებო, მოემზადეთ მეგობრებო. ამის დაკარგვის შანსი მინიმალურია, 0-ია მეგობრებო, 0. და ეხლა გეტყვით თუ როგორ რატო არის 0, გაჩვენებთ. ეხლა გავასწორებ კამერას. როგორც ხედავთ მეგობრებო, აი აქ აქვს 4 ცალი, აი ესეთი ფეხი, რომელიც მეგობრებო ნებისმიერ ზედაპირზე დადებისას ეწევება. აი მეგობრებო, აი ნახოთ. ეხლა გაჩვენებთ კარგად. აი ნებისმიერ, აი მეგობრებო, ხო ხედავთ? აი ესე რომ დავდებთ, აი ის დაეწება და ნამდვილად ძნელია ამის აძრობა. აქ გვაქვს ასევე მონიტორი, რომელიც გვიჩვენებს პროცენტულობას. აი, აგერ როგორც ხედავთ, 38%-ია დარჩენილი. აი მეგობრებო, გადაავლეთ თვალი, თუ როგორი ძალიან კარგი power bank-ია. და აი მეგობრებო, ახლოდან გაჩვენებთ ყველაფერს. აი კარგად წაიკითხეთ, თუ რა თქმა უნდა ესა ძალიან კარგი რემაქსის RPP 218, ნუ მოკლედ ძალიან მაგარი ისა, 209 გრამია წონაში, აი ესეთი. და რა თქმა უნდა დაცულია იმითი, რომ აი ესე ეკრება და ამის აძრობა ცოტა არ იყოს ძნელია და ძალიან კარგიც არის, რომ ძნელია. და ნუ მოკლედ ამის ისა არ დაგეკარგებათ მეგობრებო. ესა შეგიძლიათ ნებისმიერ ზედაპირზე მიაკრათ, ტელეფონზე, პლანშეტზე, რავი მოკლედ სკამზე, რავი მაგიდაზე, საერთოდ ყველაფერზე, რა სადაც გჭირდებათ.
da mokle telefonthan ertat atarot da ar igzno diskomforti zalyan zalyan magari is ari nu mokle zan magari da ratkma unda amis elementi ari lithium polymeris nu mokle zan zalyan magari power banki ara namdilat me gamogitqdebi da ratkma unda sva power bankits mkonda romelic zalyan kargi iqo is isa იმას ქონდა შუაში ესეთი რკინა, მაგრამ მეტალი ქონდა და ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ დავარდეს ის power bank-ი, ადვილად არ გატყდება, ხოლო ეს კი სრული მინაა, როგორც და როგორც ხედავთ, აი ესეთი სრული მინა, რომელიც შეიძლება გატყდეს, მაგრამ ნუ დიდი ალბათობით არ გატყდება, იმიტომ რომ დაცულია რაღაც გარკვეულ ეტაპამდე გატეხვის. ნუ მოკლედ ძალიან მაგარი, აი აი მეგობრებო, ალბათ აქედან ხდება სწრაფი დატენვა მოწყობილობის. სიმართლე გითხრათ, აი ეს პორტი არ მიხმარია, ეს სტაფილოსფერი პორტი და ნუ რა თქმა უნდა, როდესაც ვიხმარებ, აუცილებლად გეტყვით და აუცილებლად მოგახსენებ შედეგს, თუ მე მგონი რომ აი აქედან ტენის სწორედ 22.5 ვატით მოწყობილობებს, რომელთაც სჭირდებათ ამ სისტრაფით დატენვა. ძალიან ძალიან მოსახერხებელია და ძალიან ერთ-ერთი კარგი power bank-ია, მეგობრებო, ნამდვილად კარგი და ნამდვილად სასიამოვნო power bank-ია და მე ყველაზე ძალიან გამოვარჩევდი იმას, რომ მას აქვს აი ესეთი სტიკერის ფუნქცია, ეკვრება ნებისმიერ ზედაპირს და დაკარგვის და დავარდნის შანსი 0-ია, იმიტომ რომ ის თქვენ ის ტელეფონის ნაწილი ხდება და ნებისმიერი იმ მოწყობილობის, რა მოწყობილობასაც დატენით და რა მოწყობილობაზეც ხმარობთ. ნუ მოკლედ ძალიან მაგარია, მართლა ძალიან კარგია და ნამდვილად კარგია და ეს ყველაფერი ღირდა 85 ლარი ღირდა სტანდარტული მოტანით, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ მე ვარ რეგიონში კახეთში და დაემატა 7 ლარი და დამიჯდა 92 ლარი, მაგრამ ვინც თბილისში ხართ 5 ლარი დაემატება მოტანას და დაგიჯდებათ რა თქმა უნდა 90 ლარი. ძალიან ძალიან კარგია 90 ლარად. Ну, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი კარგი შენაძენია, კარგი power bank-ია და ნამდვილად აი ხედავთ როგორც აი როგორი ხმა აქვს. მართლა ძალიან კარგია და მართლა აი ყველაფრად ლამაზი, აი ლამაზად არის აწყობილი, ლამაზი არის აწყობის ხარისხი და მოკლედ ძალიან ძალიან მაგარი ეს არის, ძალიან მაგარი და როგორც გითხარით, ცოტა კი მძიმეა, მძიმე, მაგრამ ეს სიმძიმე გამპირობებულია იმითი, რომ ეს power bank-ი არის 209 გრამი, ას თუ ისე პატარა წონის და განსხვავებით სხვა power bank-ებისგან, რომელებიც არის უამრავი, ну ეს იმითი არის, კიდე ერთხელ ვიძახი, ვინც ეხლა შემომიეს და რო აი ეს შეგიძლიათ დააკრათ, დაასტიკეროთ და ძალიან მაგრად იხმაროთ და ძალიან მაგარი რაღაცაც გამ ну მოკლედ ძალიან მაგარ მაგრად გამოგადგეთ, მეგობრებო. აი ესეთი კარგი power bank-ი, კარგი ნამდვილად. აი აი მეგობრებო, აი გაჩვენებთ ახლა აი მონაცემებს, რავი თუ წაიკითხავთ. აი წერია მონაცემები, აი კარგად გამოჩნდა და თუ წაიკითხავთ და თუ ერკვევით, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, კარგია. აი მეგობრებო, აი ესეთი მონაცემების power bank-ი მაქვს, რომელიც ძალიან მაგრად დამევასა, მეგობრებო, ძალიან მაგრად და ძალიან დიდი მადლობა ვინც ესა ვინც დამეხმარა ამ power bank-ის შეძენაში და ძალიან დიდი მადლობა 1001 საჭირო გან ნიუც, რომელიც აი ესეთი ძალიან დაბალ ფასად ძალიან მაგარი ჩემთვის, ძალიან მაგარი ხარისხის, ჩემთვის ძალიან მაგარი ხარისხის power bank-ი შემოიტანა. ძალიან მაგარი, რა თქმა უნდა, ამაზე კარგი power bank-ებიც არის, უამრავი და უამრავფასიანი, ამაზე ცუდიც არის, მაგრამ ეს არის, მეგობრებო, ერთ-ერთი კარგი power bank-ი,
რომელიც არ დაგეკარგებათ, არ დაგივარდებათ და ნუ მოკლედ იმ მოწყობილობის ნაწილი გახდებათ, სადაც თქვენ ხმარობთ, ანუ რაზეც ახმართ და შეგიძლიათ დააკრათ და შეგიძლიათ დაასტიკეროთ და მოკლედ ძალიან მაგრად იხმაროთ. აი მეგობრებო, ძალიან კარგი რაღაცაა ის, კიდე ერთხელ გადაავლეთ ჩემ აი აქ ძალიან მაგარ რაღაცას თვალი, აი კიდე ერთხელ, აი ესეთი შემო, ანუ პანორამულად გაჩვენებთ ახლა. მე პანორამულად გაჩვენებთ ძალიან. აი აი ესეთი ლიანდაგური აწყობა და ნუ მოკლედ რა თქმა უნდა თქვენ შეგიძლიათ კიდე ერთხელ გეუბნებით, რომ 4 მოწყობილობა დატენოთ ამით. ძალიან მაგარია მეგობრებო, ძალიან მაგარი. მაგრამ ერთი მინუსი, რაც შეეხება მინუს, ეს არის ის, რომ ამას არა აქვს fast charge, ანუ fast charge კი არა, ხო, fast charge აქვს, მაგრამ უკაცრავად უკაბელო charge არა აქვს, ანუ უკაბელო დამტენი არ არის ესა. ანუ არსებობს ზოგი power bank-ები, რომლებსაც სამი კაბელიც მოყვებათ, აი ესეთი და პლუს უკაბელო charge-რიც, მაგრამ ეს არ არის მეგობრებო უკაბელო charge-ით აღჭურვილი, თუმცა fast charging-ი აქვს, რომელიც არის 22.5 ვატი. ძალიან მაგარია და რომელსაც გაქვთ ტელეფონები, რომლებიც იტენება აი ამ ვატით, ძალიან მაგრად დაგიტენით მეგობრებო და ვისაც არ გაქვთ ესეთი ტელეფონები, თქვენც ძალიან მაგრად ისიამოვნებთ და ძალიან ხარისხიანად დაგიტენით მეგობრებო. როგორც გითხარით, ჩემ ქარხნულ სატენზე უკეთესად ტენის ეს და ძალიან მიხარია და ძალიან מחარებს ეს power bank-ი. აი ძალიან მაგარია. აი აი მეგობრებო, გადაათვალიერეთ კიდე ერთხელ და კიდე ბევრჯერ. აი ესეთი. აი ესეთია ძალიან მაგარი. აი აი კიდე ერთხელ მოვიტან მონაცემებს ახლო და დაგათვალიერებინებთ. აი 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 მეგობრებო, აი ვინც ერკვევით, უფრო კარგად გაერკვევით და უფრო კარგად დაინახავთ რა მონაცემებით წერია. აჰა. მოგესალმები ასევე ძალიან მაგარ ადამიანს, თემო გოგბერაშვილი, ძალიან მაგარი ადამიანი. ეხლა გავაგზელოთ მისალმება, რა თქმა უნდა. ისა ხატია ბურძენიძე, შესაბამისად დათო მინდიაშვილი, ძალიან მაგარი ადამიანები დარწმუნებული ვარ და ძალიან მაგარი ისა, მოკლედ ძალიან მაგარი სასწაული. გიო ლაგვილავა, გიო ბაღდავაძე, გიო ჯიქია, ძალიან მაგარი ადამიანები. გიო ძალიან მაგარი სასწაული. ასევე games and games friend ertiko, ძალიან მაგარი ადამიანი დაწუნებული ვარ ნიგერების ჯინაზე. ასევე დალი ნუ რა დაგემართა დალი, ამდენი ხანი ვიდეოებს ვიღებ და კიდე აღარ დაგიკომენტარებია, არა ვიცი, იმედია რომ კარგად ახარ და იმედია რომ ცუდი არაფერი დაგემართა, ღმერთმა დაგიფაროს, მაგრამ ცოტა დააკომენტარე ხოლმე და გამიხარე გული, რომ მაგრად მომენატრე. და ყველა მომენატრეთ მეგობრებო, მარტო დალი არ მომენატრა, ყველა მომენატრეთ და რა თქმა უნდა, აი როგორც ხედავთ, უკვე მესამე ვიდეოს ვდებ და იმედია დაფასდება ეს და რა თქმა უნდა, იმედია შესაბამისად მოიწონებთ ამ ვიდეოს. ძალიან წინასწარ ყველას ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მართლა ძალიან მაგარები ხართ და ძალიან მაგ. ასევე მივესალმები ციფრულ ოთახს, ანუ დიჯიტალ რუმს, ანუ გაო შეკელაშვილს, ძალიან მაგარი ადამიანი. ლუკას მივესალმები აუცილებლად, ჩემ მომწერს ვეიდერს. ასევე ბაჩო მაზმანიანი, ძალიან მაგარი ადამიანი დარწმუნებული ვარ. და სისოსკო თუ რაღაცა ესეთი ისა და ერთი პრიკოლი არხი, მამაშენი, ძალიან მაგარი.
Hoda Zalian Magari Moglet. Quelas Mogesal Mebit, Kide Nino Chetias Mivesal Mebit, Zalian Magarga Damias, that's one of you, no Moglet, Quella Cargia Damian Ebihat, Vince Chemi follower Ebihat, Asa Mivesal Mebi, Nini, so on Tamjer at Nini Unab Koshwis, Romelis Champion Romelis. Cargi adamianii da, dar să unem eu, mașla cargi adamianii da, bocora smiu să-l bebi, bocori șuil, nicas, zan magari adamianii, giga, sam, giga chiara, gigi otara șuil, gigi murača șuil, zan magari adamianii biar iane seni, matla, dar să unem eu, ese ikneba, Esa, sametit se lisi sari eleși, nu es, el mă gesal me bizmao, esa, bodybuilders mi gesal me romel, ciud me se lia bulka ze ia, nu eseti isa, aseve mă gesal me bi, șerge pe jo, vi uci zan, amin, armin dar o vin me gamo mșit, dar tu gamo mșit, arari problema, ceaxet, comentar și, მაგრამ რა მინდა რომ ყველა გახსენოთ და ყველა გიჯიგროთ მეგობრებო თქვენ როგორ ჯიგროთ მაგრამ მეგობრებო რაღაცა თქვენ მუკბანგები აღარ მოგწონთ ერთი გამაგებინეთ რა იცით რატო იმიტომ რომ ეს მუკბანგი რო დავდე პივისა და მიმის ჩიპსის მუკბანგი რაღაცა ძალიან ცოტას აქტიურობდა ცოტა რა ვიცი თქვენი ნება იყო და მუკბანგი გადავიღე და Ravi, ratu agar mokson, nu agar mokson, rogor ar mokson, magram. Ratu agar iaktiure, tamaze ar vici, nu meu stilo brot, tkuen suruileps, movergo, da, gada vigo, israt, tkuen gindat, da, zalian, magrat mokson, da, dat, kmaunda, esa. Esari, quelaze pirveli mukbangi, zan magari, da, zan didi madloba, tkuen vart, ukwe, hutasos, da, tekusmeti, imiro gamu kaviro. Nini, tekusmet, și adaba de buli, tekusmet, septembers, da, soret, nini, zgamot, sau sasmels, nomeni, sari, tekusmeti, zalian magaria, da, oela pers, ima su ca ușire, ai imdenat zalian, mi-o asta, zalian sa sau li centus, oela ze, sau țari megobaria, da, n-ai, n-am bilat sau treba, asta e mi-o salme bi costas, ogont am gerat, sua costas mi-o salme bi, Anu moklet urma kostam gamoizera esti ari tim santibani esi anu kosta vatsadze kholo meore kosta ubralt kosta atseria zan kargi ikneba esets dasrunebuli va da zalian magrat gamakharebs ese igi yu 99 a zan magari adamian dasrunebuli var isak dik Sandro Baciashvili, Sandro Siordia, Zantus, Taci Davitashvili, Zalian Magaria, da, Mogesalme bit quelas, quent queni ojahebi, da, quent queni salke, quent queni estat ojahebi, da, salke, babuebi, papebi, da, nu quella ojahisteus, mogi kithout, da, ratkmaunda mogi kithout, quella ojahisteus, quelas, da, gansa kutrebi, ce mogi kithout, Zantus, anu, Daci Davitashvili, Daci Davitashvili, Babos romelis kusat kuya tsitso, zalian kargi adamiania, da ratkma unda datsmunebuli var, qelas babuebi visat qavtan visat nu moglet, zalian kargebia da aramato babuebi tkuen mteli ojakhis tseurebit mogikitkhavt zalian didi siqvavlit da tkuen tu gindat ro ratkma unda momikitkho da ratkma unda damaphasot, ratkma unda es tkuen interesebshi chedis da რატკმა უნდა ეს თქვენი აუცილებელი პირობაც არის. რატკმა უნდა მე თქვენი აქტიურობის ხარჯზე დავდებ ახალ ვიდეოს და ახალ ვიდეოებს. მე ყოველთვის ვაპირებ დავდო ვიდეო, მაგრამ არ ვიცი რა იქნება, მაგრამ ძალიან კარგი რაღაცა იქნება. დაწმუნებული ვარ, მაგრამ რავი, თუ თქვენი აქტიურობს, რატკმა უნდა მეც მომეცემა სტიმული და დავდებ ვიდეოს და რატკმა უნდა ჩვენ უფრო გავიზრდებით. Tumca, ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ ვართ უკვე 536, მაგრამ ვიყავით 537, მაგრამ ერთ-ერთმა თქვენგანმა გამოწერა გააუქმა, დაფოლოვება გააუქმა და ნუ მოკლედ ძალიან გული დამწყვიტა. Ნუ აუქმებთ მეგობრებო, ნუ აუქმებთ, იმიტომ რომ ეს მე სტიმულს მიკარგავს და რავი, მოკლედ ძალიან ისა. Da, da,
ისე ძალიან მაგრად მიყვარხართ ყველა. ოთო-ოთა რასაც მივესალმები ძალიან ძალიან მაგარ ადამიანს. ამავე მოკლედ ყველა ძალიან სასწაულს. დარავი. დარავი მეგობრებო, ყველას მოგესალმებით თქვენ თქვენი ოჯახით და თქვენ თქვენი ოჯახის ყველა წევრი და ნათესავით. ასევე მინდა მოვიკითხო ძალიან მაგარი ადამიანი, პერსონალურად ძალიან მაგარი, სხვათა შორის აი ამ ვიდეოში პირველად ვახსენებ ამ ადამიანს და რა თქმა უნდა ეს ადამიანი ამ ვიდეოს შემდეგ ყველა ვიდეოში იქნება მოხსენებული. ძალიან მაგარი პატივისცემი და ძალიან მაგარი, ძალიან დიდი კარგი სიყვარული, ძალიან მაგარი ხატია ჭრელაშვილი, ძალიან მაგარი ადამიანი და ძალიან მაგარი კარგი ადამიანი. მართლა ძალიან კარგი. მოგიკითხავთ ირაკლი და ხატია თქვენ პერსონალურად, რა თქმა უნდა, და ძალიან მაგარ წარმატებებს გისურვებთ და რა თქმა უნდა თქვენს ყველას მეგობრებო, ყველას გისურვებთ წარმატებებს და რა თქმა უნდა ჩემი არხის დაფოლოვებას მეგობრებო, ვისაც გყავართ დაფოლოვებული იაქტიურეთ და ვისაც არ გყავთ დაფოლოვებული თქვენს რა თქმა უნდა დააფოლოვეთ და რა თქმა უნდა დამაფასეთ და რა თქმა უნდა თქვენს ხართ დაფასებულები ჩემ მიერ და ძალიან მაგარად გაგრძელდება ეს ყველაფერი მეგობრებო. რა ვიცი, ძალიან მაგარია, აი მართლა ძალიან ძალიან კარგია, აი ნუ როგორც ახლა ისე power bank-ს მიუბრუნდი, აი კიდე ერთხელ გადაათვალიერეთ, აი ესეთი ერთ-ერთი კარგი საჩუქარი საახალწლო სადაბადების დღეო და ნუ მოკლედ თუ გიყვარს ადამიანი დაბადების დღეს არ უნდა დაელოდო, ნამდვილად არ უნდა დაელოდო, ნამდვილად არ უნდა დაელოდო და თუ გიყვარს ადამიანი ნამდვილად უნდა აჩუქო ის ნებისმიერ დღეს და არ უნდა დაელოდო დაბადების დღეს. თუმცა მე ამას არავის ჩუქნი, მაგრამ ნუ რეალურად თუ გიყვართ ნამდვილად ადამიანი და რაღაც განსაკუთრებული საჩუქრის ან რავი მოკლედ საჩუქრის გაკეთება გინდათ, რა თქმა უნდა ეხლა თქვენი ნება არ ასიზამთ და რას არა, მაგრამ აუცილებლად არ უნდა დაელოდო დაბადების დღეს და აჩუქო ნებისმიერ დღეს, იმიტომ რომ ის მისთვისაც და თქვენთვისაც გახარების დღე იქნება. ძალიან მაგარი, მაგრამ აი ამით ჩემი თავი გავახარე და ძალიან მაგარი საჩუქარიც ვიჩუქე. ნუ ვიჩუქე რა, ვიყიდე 92 ლარად, მაგრამ ძალიან მაგარი გამოდგა და ძალიან მაგრად არ მინანია ამაში ფულის დახარჯვა. ნუ არ ვიცოდი, აი ეს არ ვიცოდი თუ სტიკერდებოდა, ანუ ისა და რომ გავიგე მართლა სულ გადავირიე და მოკლედ ყველას ურჩიე ამ power bank-ის შეძენა და ბევრმა ჩემი რეკომენდაციით გამოიწერა 1001 საჭირო ნივთიდან და მათაც დაუჯდათ ის ფასი, რა ფასიც მე დამიჯდა და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობლებიც არიან ჩემი რო აი ეს ძალიან კარგი power bank-ი ვაჩუქე რა, ვისაუბრენი, ვიყიდე და რა თქმა უნდა ჩემი მხრიდანაც და ჩემი რეკომენდაციით ძალიან ბევრმა იყიდა. ეს დღეს გაიყიდა 10 ცალი power bank-ი, ერთი მე ვიყიდე და დანარჩენი 9 ჩემი რეკომენდაციით ჩემმა მეგობრებმა იყიდეს. ძალიან ძალიან ისავა, ძალიან აი ძალიან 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 კმაყოფილი ვარ მეგობრებო ამ power bank-ის, მაგრამ რა თქმა უნდა მეგობრებო, power bank-ი რა შუაშია, ყველაზე მთავარი ხართ თქვენ მეგობრებო, თქვენ ვინც ჩემი ფოლოვერები ხართ და თქვენ ვინც ჩემი საპორტერები ხართ, გააგრძელეთ ესე აუცილებლად და აუცილებლად მოიწონეთ ყველა ვიდეო და რა თქმა უნდა გამოხატეთ თქვენი აზრი და რა თქმა უნდა მეგობრებო, აუცილებლად გაუზიარეთ ხვებსაც და უფრო მეტი ხალხი შემოვიერთოთ, იმიტომ რომ ეს რეალურად არის თქვენი არხი, მაგრამ უბრალოდ სახელი ქვია მიროს ჩანელი. სინამდვილეში კი თქვენი არხია, იმიტომ რომ თქვენ რო არა, მე ვერ გავხდებოდი ესეთი წარმატებული, მაგრამ მოემზადეთ მეგობრებო, 3 2 1 ნინი რო არა, საერთოდ არ შეიქმნებოდა ეს YouTube არხი. იმიტომ რომ ნინის, ნელიკოს, მარის, ტიკოს, დათუნას, ირაკლის ძალიან დიდი და მითუმეტეს ნინის და ნელიკოს დიდი როლი მიუძღვით იმაში, რომ
მე აი ეს არხი გავაკეთე და აი ამ აი ამ არხზე ვარ, მაგრამ თქვენ ყველანი, ვინც ჩემი ფოლოვერები ხართ, თქვენ მიგიძღვით ჩემი არხის აღზევებაში დიდი როლი და ძალიან დიდი მადლობა ყველას, მეგობრებო, გაურჩევლად ყველას, არა აქვს მნიშვნელობა. და დავი, მოკლედ იმედია, რომ ჩვენ ისევ და ისევ ვიმეგობრებთ და არ დავაკლდებით, მეგობრებო, რაც მთავარია, გამოვისავკნათ, დავაფოლოვოთ არხი და რა თქმა უნდა გავაკეთოთ კომენტარები ლაიკთან ერთად და რა თქმა უნდა გავაზიაროთ კიდეც და ძალიან ძალიან გისა. ასევე მოგესალმები ციკლაური გიორგი, ნუ გიორგი, გივი, არ ვიცი, ციკლაური გი, მოკლედ მოგესალმები, ჩემო ახალო გამომწერო, ჩემო ახალო ფოლოვერო, ძალიან მაგარი გახარებული ვარ და ძალიან მაგრად მახარებ ყველა თქვენგანი. Nu mă cred că e clar. Am power bank, e clar, plus 700, minus 700, am o ghitulit. Ai minus i dan da viscot, nu minus i dan da viscot, i sua e sari. Cliani, mina, dar o, șeile vă rog, dai se scat hades. Magram, nu, dați uliari, magram, mai în șeile vă rog, hades, ai mina, nu sa. Asta e, mego brebo. Am asarac. Isa, wireless charging-ი, ну а ეს ორი მინუსი. რა შეიძლება პლუსებს, მეგობრებო, თქვენ შეგიძლიათ დატენოთ 4 მოწყობილობა აქედან, აი აი აქ აი ამ სამი კაბელი თქვენ შეგიძლიათ დატენოთ lightning-ი, type-c და ესა micro USB-იანი მოწყობილობები, ხოლო აქედან უკვე შეგიძლიათ დატენოთ მე-4 მოწყობილობა, ანუ ეს არის gare გამავალი USB პოსტი, ძალიან მაგარი და აქედან უკვე შეგიძლიათ რომ ის ქნათ თვითონ power bank-ი დატენოთ. აი, აი ესეთი. და აი მეგობრებო, კიდე ერთხელ წაგიკითხავთ რა. აი აქ მოვიტან მონაცემებს ახლო. თუ ჩანს, ხო, რანო მოკლედ, აი აქ მონაცემები წერია და ვინც ერკვევით, უფრო კარგად გაერკვევით, რა მოკლედ და აი, ნუ ესა მინუსი არ არის ესა, უბრალოდ მძიმეა საკმაოდ, იმიტომ რომ ეს არის 209 გრამი და ერთ-ერთი კარგი წონაა, მეგობრებო, არ ძალიან მძიმეა, არ ძალიან მსუბუქია და კარგი წონაა 209 გრამი. რავი, აი ესეთია, მეგობრებო, რავი, აი ესეთი იმედია რომ, ნუ თუმცა ინსტრუქციაში არ ეწერა, მაგრამ იმედია რომ ამას აქ IP68 წყალდაცვა და ზედმეტი გადახურებისგან დაცვა, ანუ ზოგჯერ არის ხოლმე ტექნიკა რომ სპეციფიკაციებში აღწერია ყველაფერი ბოლომდე და ზოგი რაღაცა არის დაჰაიდებული, ანუ დამალული და შესაბამისად სურპრიზად გვიტოვებენ ხოლმე და იმედია რომ ამასაც ექნება IP68 და აი ეს ისა, რა ქვია, ზედმეტი გადახურებისგან დაცვა. არა, ნუ გადახურებისგან დაცვაში მე შემიძლია დაგეთანხმოთ, იმიტომ რომ მე ისა ვქენი, რა ქვია, დავტესტე და ისა, ნუ მოკლედ დავტესტე, მაგრამ რაც შეეხება წყალდაცვას, არ ვიცი, მეგობრებო, რა ვიცი, მე მგონია რომ უნდა გქონდეს ესეთ სერიოზულ ტექნიკას და თუ არ ვიცი, ან IP68, ან IP X5, ან IP X7, და მოკლედ რაღაცა უნდა კონდეს, ნამდვილად არ ვიცი და ნამდვილად დავტესტავ და ტესტსაც გაჩვენებთ, მაგრამ მანამდე მთავარია ეს ვიდეო დააფოლოვოთ და რა თქმა უნდა დააფოლოვოთ ჩემი არხი, რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა მეგობრებო, გვერდში დამიდგეთ და ძალიან ჯიგრობაც გააკეთოთ. აი, ძალიან ჯიგრობა. აი კიდე ერთხელ გადაავლეთ თვალი ყუთს. აი ესეთი ყუთია, ესეთი ყუთია და სად ვინც ახლა შემომიეს და ვინც ახლა მიყურებს,
აუცილებლად გამოიწერე არხი, აუცილებლად დააფოლოვე და აუცილებლად გააკეთე კომენტარი, გააკეთე ფოლოვი და რა თქმა უნდა გააკეთე ზიარი, შიარი და ყველაფერი გააკეთე და შენ შეგიძლია ეს ბოვერბანკი იყიდო ძალიან მაგარ ფასად. Tu თბილისში ხარ 90 ლარი დაგიჯდება, თუ რეგიონში ხარ 92 93 ლარი დაგიჯდება, თუ როგორც მე დამიჯდა და ეს ყველაფერი შეგიძლია გააკეთო 1001 საჭირო ნივთიდან შეგიძლია გამოიწერო. ძალიან მაგარი რაღაცაა მართლა. Magram tu șens rula tu pasot ginda. Nebismieri ragatsis gamoțera, nebismieri adgiles, adgilas kalakshi, sopelshi, tashi, barshi, zghuashi, teuzeptan, okianeshi, pskerze, tu haershi, amistvis shen unda shekhvide isurveji da ubralot isurve da agisruldeba. Nebismier kalaksa tu sopelshi კურიერი მოგიტანს უფასოდ და გადაიხდი თანხას ნებისმიერ რამეზე. არანაირი დამატებითი ღირებულება, არანაირი დამატებითი ხარჯი, არანაირი არაფერი. თუ შენ უფასო მოტანის მოყვარული ხარ, როგორც მე, აუცილებლად შედი ისურვე ჯიზე და გამოიწერე კარგი ნივთები და ძალიან მაგარი. მაგრამ ეს მე იმიტომ გამოვიწერე, რომ ერთი დამაინტერესა რა არის მეთქი. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა თქვენ იცით, რომ მე მეც ამანათებს ისურვეჯიდან ვიზერ და ბევრი ამანათი ყოფილა ისურვეჯი, სასურველი კომპანია და სასურველი სერვისი, სასურველ ამანათებთან ერთად. აბაჰე მეგობრებო, დალაიკე, დააკომენტარე, დააფოლოვე, დააშიარე და ყველაფერი გააკეთე. რატო? იმიტომ რომ ეს მიროს ჩანელია, ეს მიროა. Magram, metkveni var, megobrevo, metkveni var, da es ari tkveni arhi. Miros chaneli, ubralot sahelia. Magram arhi tkvenia. Da tkveni tavar, me, eseti zarmatebuli. Ristvisas qelas did madlobas kiftit da. Ratkma unda, megobrevo, arastros, rat, aisa. Ausilebat minda, kide ertkhel vaxseno, beurjel vaxsene, magram. Kide ertkhel vaxsene, chem usaqvales da usa აი უძალიანესად მაგარ ადამიანს, უძალიანესად მაგარ მეგობარს, ნინის, რომელიც ძალიან მაგრად დამეხმარა და ძალიან მაგრად მოტივაცია მომცა, რომ შემეკმნა ეს არხი. ნინის, ნელიკოს, მარის, ტიკოს, ირაკლის, დათუნას, ხატიას მოვიკითხავ ძალიან დიდი სიყვარულით. ნუ ხატი აჭრელაშვილი ეხლა ახალი ადამიანია, ახლად ხსენებული ვიდეოში და ამის მერე ყოველთვის ვახსენებ როგორც ნინის, ისე ხატიას ყველა ვიდეოში. ძალიან მაგარია და მოგიკითხავთ კიდე ერთხელ ხატია და ირაკლი თქვენ პერსონალურად და ძალიან მაგარი მაგრებიც ხართ მეგობრებო და ყველა ძალიან მაგარია, ვინც ჩემი ფოლოვერია და ვინც ჩემი ესა ხართ, ვინც ჩემი საპორტერი ხართ მეგობრებო. აი მომოკლედ არ ვიცი. ყველაფერზე ვიძახი ყოლმე, რომ კარგია, კარგია, მაგრამ ეს ნამდვილად კარგი ფოვერბანკია მართლა. კარგი ფოვერბანკი და ნამდვილად ის არის. ყოველ სამთვეში ერთხელ რეკომენდებულია, რომ ბოლომდე დაიცალოს და დაიტენოს ბოლომდე. Ugunt, რა თქმა უნდა, უწყვეტლიო და უფრო დიდი ხანი გაგიძლებთ ამ ფოვერბანკის ელემენტი. აი აი მეგობრებო, ფოვერბანკი, აი მეგობრებო, ყუთი, აი მეგობრებო, ინსტრუქცია და მოკლედ აი მეგობრებო, მეც ეს მე ვარ მირო,
ეს არის არხი მიროს ჩანელი რომელიც თქვენი არხია და ეს არის მეგობრებო Remax RPP a ესა 818 არ 800 კი არა 218 მოიცა კარგად დაგიკითხავთ მონაცემსა მოდელს რო შეცდომაში არ შეგიყვანოთ მოდელი გახლავთ RPP 218 RPP დაიმახსოვრეთ RPP 218 Remax-ის power bank-ი RPP RPP 218 Remax-ის ძალიან მაგარი power bank-ი ნუ მოკლედ და ძალიან კარგი აბა ჰე მეგობრებო აბა ხო like comment share follow ზიარ don't forget please აბა ჰე თქვენიცით როგორ დააფასებთ და როგორ გამოიჩენთ ჩემთ მიმართ support-ს ძალიან დიდი მადლობა ყველას წინასწარ და ძალიან დიდი მადლობა აი ამ power bank-ის ესეთ დაბალ ფასად წარმოუდგენს რომელიც არის ისა 1001 საჭირო ნივთი მაგრამ კიდე ერთხელ გახსენებთ რომ თუ თქვენ ამ აქედან გამოიწეთ ნივთს დაემატება თბილისში 5 ლარი და თქვენ გექნებათ აი მაგალითად აი ამ კონკრეტული შემთხვევაში თუ თქვენ ამას გამოიწეთ თქვენ გექნებათ 90 ლარი გადასახადი და თუ რეგიონში ხართ და ამას გამოიწეთ მაშინ გექნებათ ან 92 ან 93 ლარი გადასახადი მე კონკრეტულ ამ ნივთში გადავიხადე 92 ლარი მაგრამ თუ თქვენ ჩემსავით უფასო მიტანის მოყვარულები ხართ და არაფერის გადახდა არ გინდათ მიტანაში ამისთვის გამოიწერეთ ნივთები ისურვე ჯიდან სოფელსა თუ ქალაქში ზღვაში თუ მთაში ესა მოკლედ თეოზებთან თუ სკერზე ის ფიქრობს შენზე ისურვე ჯი თქვენი საიმედო პარტნიორი ძალიან მაგარია და აბა ჰე მეგობრებო like comment share follow don't forget please